მარნეულში დავით აღმაშენებლის სახელობის სკოლა ლიცეუმის კურსდამთავრებულები მარნეულის მუნიციპალიტეტში საკარანტინო ზონაში მყოფ მოსახლეობას სურსათით ეხმარებიან. Ამ ეტაპზე მათ სასურსათო პაკეტები 100 ოჯახს გადასცეს. დავით აღმაშენებლის სკოლა ეხმარება 100 ოჯახს და 4 ბავშვი ვართ. ჩვენ ვართ დამთავრებული ის დავით აღმაშენებლის სკოლა და 100 ოჯახს ვეხმარებით. Ანუ თქვენ 4 ადამიანმა შეაგროვეთ ფული და ეხმარებით 100 ოჯახს? დიახ, დავით აღმაშენებლის სკოლის დამთავრებული. საკარანტინო ზონაში მყოფი მოსახლეობის დასახმარებლად მარნეულში საქველმოქმედო აქციები კვლავ იგეგმება.